საქართველოს რაიონის სოფელ წაბლანში ათეულობით ოჯახს სოციალური დახმარება და სამედიცინო პოლისი შეუჩერეს. წაბლანელების თქმით, მათი მდგომარეობა არ გაუმჯობესებულა და დაუგებარი არის საფუძველზე დაიზარდა მათი სარეიტინგო ქულები. მოსახლეობის ნაწილი უკიდურეს დაჭირვებაში ცხოვრობს. სოციალური მომსახურების სააგენტოში კი აცხადებენ, რომ ქულების მომატება კანონიერად მოხდა. Tamas Şahinidze-ს ვერ ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრი ზურაბ ჭიაბერაშვილის სახლში მიწვევამ და ადგილზე მდგომარეობის გაცნობა მოშველა. მრავალშვილიანი ოჯახი კვლავ უკიდურეს გაჭირვებაში ცხოვრობს. უნარშეზღუდული ოჯახია, მაქვს 1500 კვადრატი მიწა, ყავს 5 შვილი, დიდი უფროსი შვილი დაქორწილებულია, თურქეთში დადის, გამოდის და ამით ირჩენს თავს თვითონ, ცოლი რომ მოიყვანა, თავისი რჩენა უნდა მას. და მეც კიდე უმუშავარი ვარ. სადმედა შემოსავალი არ მაქვს. სამედიცინო პოლისის გაუქმების გამო მკურნალობის გარეშე დარჩა სიმსივნი დაავადებული ნატო შაინიძე, ხოლო მაყვალა შაინიძის ოჯახი მიტოვებული ფერმის შენობაში ცხოვრობს. მათ სარეიტინგო ქულები იმის გამო გაიზარდათ, რომ ქმარმა სკოლაში დარაჯად დაიწყო მუშაობა, რისთვისაც ხელფასი 40 ლარი აქვს. მეზობლებით ვაკეთებ ყველაფერს. გათოხნა რაცა. ნუ ბაღანა მეხვეწება მამიდას ერთად გამაგზავნე და ვერ გავაგზავნე. თელიზაფული ბაღანა სკოლა არ აქვს, მაგრამ ძილი არ შერგებია და მოსვენი. რა ვაიც, გარეთ წვიმს ისეთვიმს, ეს არის ფერმის ძველი შენობა. შემოიდან ახე ერთ ოთახში ვცხოვრობ. 3-4 სული ვიყავ, გოგოზათი გავაგზავნე ქალაქში და დიჯი მყავს სახლში. სოციალური მომსახურების სააგენტოს ხულოს რაიონული განყოფილების უფროსი ოთარ კოჩალაძე აცხადებს, რომ წაბლანელებს ქულები კანონიერად გაეზარდათ. თუმცა იგი არ აკონკრეტებს სარეიტინგო სიაში რა გახდა ამ ოჯახების სიღარიბის ზღვარს ზემოთ ასვლის მიზეზი. მოქმედი კანონების შესაბამისად, როგორც ცნობილია, საარსებო შემთხვევების მიღებ ოჯახებად ითვლებიან ყველა ეს ოჯახი, რომელიც არის 57000-მდე ქულის მიმღები 57000 ქულით, ან ოჯახების ქულები კი, სადი ქულები კი აღემატება შესაბამისად ამ ზღრუ ქულას და თავისთავად ვერღებულობენ საარსებო შემთხვევებს. კაჩელაძის განცხადების მიუხედავად, წაბლანელები სოციალური მომსახურების სააგენტოსთან მათი სარეიტინგო ქულების გადახედვას ითხოვენ.